ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ასეთ ფილმში მონაწილეობის მიღება, რომელიც არის მხატვრულ დოკუმენტური სახის. დიდი მადლობა გოგი თორაძეს, ბატონ თვითონ რეჟისორს ამ ყველაფრისთვის, მის გარეშე ეს ყველაფერი ვერ მოხდებოდა. ძალიან დიდი შრომა ჩადო ამ ყველაფერში და კიდევ ერთხელ ძალიან მადლიერი ვარ ამ ყველაფრისთვის. რაც შეეხება თვითონ პრემიერას, ძალიან ბევრი ხალხია. <laughs> ცოტა ამაღელვებელია ჩემთვის ასეთი ვითარება, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც ვაფასებ ამ ყველაფერს, ამ ხალხის თვითონ მოსვლას, ამის ყურებას და დაფასებას თვითონ ჩემი თავის და შრომის. ეს ფილმი არის ანი ჯაფარიძეზე, რომელიც იცით, რა სიხარული მოგვიტანა მან ამ ულამაზესმა ადამიანმა და უნიჭიერესმა და ძალიან საინტერესო პიროვნებაა თვითონ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც შესაძლებლობების, ასეთი შესაძლებლობის მიუხედავად, ადამიანი არის ძალიან ძლიერი სულიერად, კი არ ეცემა, ზემოთ ადის ყოველთვის. ასეთ ადამიანებს ყოველთვის, აი ხასიათში მე მგავს, იმიტომ რომ 24 საათი სულ ვმოძრაობ და რამდენს უძლებს ადამიანი, როცა გიყვარს რაღაცა და აი ესე უყვარს ეს პროფესია მას.